ბანგლადეშში მეხის დაცემისა და მეწყრების შედეგად მცირე 25 ადამიანი დაიღუპა. Ამის შესახებ როიტერი წერს. ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მასშტაბური წვიმის სეზონი და წყალდიდობა დაფიქსირდა. ინდოეთში კი სტიქიამ მცირე 17 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Სამძებრო სამუშაო პროცესში ათასობით პოლიციელი და ჯარისკაცია ჩართული. Სინოპტიკოსების პროგნოზით უამინდობა კიდევ რამდენიმე დღე გაგრძელდება. And around 3 million have been displaced.